Kauter! Atmo Mikde, die Kauter! Dawaj, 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 Danu, Ελευθερία! Ακουέβαρ! Άιτε!
ჩენია მარტო. კეთილი ისტორია რაღაცა. ამის გვერდზე ხوار ის ტრიბუნები რაღაც დასაჯდომებულია. ალბო ისი. ალბო. Ой, хакин дэн кем. Келе баламда. О, хай. Дигари жаргеле. Бит. Аки. Растрапат паси гамот. Дари. Дастрафио баламда керзе. Ой, дачи араушал, кай бити хардаки. Мере, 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 матова. Дайце! Magra,
მაგრამ ყურაკები ორია გელეგენაცო შუაში ყურაზები მაგრამ ძალიან უკან ჩადიხარ ძალიან უკან ამოიწიე და აფსაიჩიტოვე ამოდი Давай, Гели! Ахи! Ахи!
გაციე, ბიჭო, ე, გაციე. ბაქრა ყურადღებით, ბაქრა. Ცოტა ჟოსკა, აი ესე ჯიგარი. ბაქრა, ბაქრა ყურადღებით, ბაქრა. გადააქტება. დაუშალე ხელი. ბოლომდე მიიყევი, არ მოაკრიალო. აი ესე ჯიგარი ხარ. შეცვალე. ბრავო!
ეცვალე! გაისწორე! წავა! არა, ახლო ჩაუდგი საყრდენი, ახლო ჩადგი რა! ბრაბრები! ყავიდა! ალდა, ალდა, დიწორმე! მაგრა ყურადღებით, მაგრა ყურადღებით! ლაკვე, ლაკვე ყურადღებით! ეს რატოა? ეს! ჯეუს ეს ეთიკაში! ვიტო ე არაფერი അതാണ് ചിക്കൻ എന്തെങ്കിലും വണ്ടി ചെയ്യായിരുന്നു വേറെ ഓരോ പെനാൾട്ടി അടിച്ച്
Thank you.
Ale, ale, agar unda amdeni, ale! Mansgal sheitzie! Ça, là il te gâchure bada doudou là. Yeah.
Da çayırmine ra Kaçak balon de kaçak çavdi Jarimak. Afarat. Kamoşalek, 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 kamoşalek.
კვაჩა გამოშალე და წადი. წადიშე კვაჩა, წადი. წადი! წადი მოგვეს. ბოლომდე ნუჩერდები. მოგვერმიე! მიეცი მარცხენაზე, ჯიგარი ხარ, მაგრამ მიეცი და. არა, არა, ჯიგარი ხარ, მოგვეს. მიქა მოიწიე ცოტაზე. ათგან რა ფსადი მერო რა ფაზა მოდი წველები წვეფაშ ო მალ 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 მი ყოჩა ცაფა დივეთ დროზე და მოდი გამოშალე მოდი გამოშალე კაცი აიწიე! გამოშალე, ყვაჩა, გამოშალე. ყვაჩა გამოშალე. გამოშალე, სივრცე გაუცავს. ბრავო, მოვიდა. მაგა, მაგა ხვიე. კაცი აიწიე! აბა უნდა ჩაწოდეს მან, უნდა გაუკეთე. გაუკეთე მოძრაობა. ვიღე! ალე ყალე ყვებე! ამდე არ მოატრიალო! ეინა ჩუმე! არ მოატრიალო! ო! ვიტელი, ვიტელი! ბარათ, ბარათ, ბაქრა! მიდი რა ბაქრა, დავაი! და მოუნდა ფიქის და რა რო შეუშველა და აკაზა ეგალია მაგრამ შეიძლება არა შეიძლება დააკაზა არის ეხავ რომ მოიყალი თავი ბიჭო მე არა ახის რა კვარკული მე გაიცადე აკრა აკრა ჩარჩოს ო კედელი ბეკარეზე ალე ახე როგორი გუტი ალე ალე ტრენია ტრენი გაჩალე, გაჩალე, ყოჩა, შედი. შედი ყოჩა. ალე, ალე, შეუყოლე, აიყო. ყოჩა, სტადი, ყოჩა, სტადი. მოდი მიიღე ჯერმი. იქიცაი, იქიცაი. დაგირბინა. ყოჩა, დაგირბინა. ეს ვაზავა გახურდი რა კარგად მომიგვიდა ხო უცე აკა აკა ბრავო დავი, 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 დავი. ბიჭო, მოდი რა დროზე, მაჩკა ის გადმოი. გი. დავი. გარეშე. იგარი მე. ჩაცა. აბა! შენო. აბა გამოვიწე. იდი დავარ არა არა იყავი ბაგრა უკანა კუთხე დაკეთე
Vige! Vige! Vige!
აი მაჟგა აუ შეგ აუ Vale, vale, manchka gake. Watcha. აიქ მოდი, აიქ რო დაგივაგეს, აი შუაში შედი, შედი. რო, რო, რო. ჩაბ, ჩაბ. ბიჭო, ბიჭო, აკე, აზე ბიჭო, შეგო არაფრენე. ბიჭო, მაჭკალო. ამარტო ჩაატოდე შენ და საგაცია გარეთ გაუდო რა აკე გავლა მე მომისმინე მოგეუნები აიცი ხოდ აი ამოდა მარტო თუ იყო ეგე გამოჩნდა აი ფერე მიდი აი ბურთი უჯარი უჯარი რა უჯი მიცად ძად ხო დიო გარედა ჩავირბინე! აკედა შერვიوار! ახარ ჯერ ამოვედით, ახარ! ავიდა! ზე მაინც კარებში გაუშვი, ბიჭო, კარებზე დაატრიალე! აუ, რავ ეს რაღა მოკლაც! გუძგა! ანდედა კარებში ვარ უნდა დაუშვა დაატრიალე კარზე რა სადა აჩქარე რა ეს პარაშუტები ბიჭო გაუშვი რა ჩოტრილი კარში გაუშვი უკანასთან ამ ეკარზე გაუშვი ერთად იერთა რაღაც არა შევალო მოძმა დიმა დიმა მიიღე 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 კაპშა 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 მე კაპ ბოლომდე გოჩა ბოლომდე ბოლომდე თავი თავი ბიჭო მიიღე არა ხა ეკა ეკა ჩაუ მანგალ გადავა. არა, არა, გამოიჩინე, საბა. ვერდი, ვერდი, ვერდი. დავი, დავი. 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 დავი
დადი. ხვაჩა, დადი, ხვაჩა, ჩაირბინე. დაჩი. ბრავო. ბრავო. ელა, ელა, ხოდი, ხოდი ახლა, ხელი, ხელი, ხელი. იკო ხელი აბარ, აბა. Огуар бурза миди! Ай, трози! Дай, дай! Пере, чели! Учи, води, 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 води! Дай, дай, дай! Привет! გამოიგე ფიზიკური მონაცემები რადგან რა დე ცოტა ჯიგნობა ჩადგი რა დიარე დიარე ორია მოგვე ორ კაცარო გორ ვერ მომარე გვაზავა მოდი გვაზო გვაზო მალე მალე Takmayın! Kıvaçlar! Mazgan, bir yer var, Mazgan! Ricco, vengare se sta di anche tanto pezzo! Ai, ai, accarmi! Mamme! Ciao, una puttina! Ciao, una puttina! Au, suasi, au! Vag, au! Faccia! Ricco, mi piccio! Faccia, chia, au, che sa chi te! Ale, vieni, amati! Alo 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 Zabeda Akhi mawida Joexido Hai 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 bro Hai Hai dawa Hai je 20 tsutia dawa Ахар, махар! Марто, марто! Марто умер! Дачи зегаус! Дачи умер! Дачи умер! Дачи умер! Дачи умер! Утри! Марто! Утри! Никос мне! Утри! Дро, дро, гачери, дро! Drogacere, era dro. Watch out! Big! Bomber! Big!
Ahoj, bičo. Pači, pan Čefery, šegi lio, ide Čefery, zajdanu. Jo, jo, kurat rebit, man. Tačka, rebine. Ancak niye var hem ancak? Oo, aptay! Ajari moči ige v pekare maga. Hey! Roll that you table! Hey! Hey!
Tera, berat ni sembunyi rasa cat. Ukan modi ya, hey, ukan modi, gardo, gardo. Lakoi, lakoi, ukan astanga dakete, ukan astanga dakete. Karena syair bini tu dakete ukan astanga. Oh, oh.
მოგიყვეს, ხედავ? აი რითი მოგიყვეს. ჯიგარით. აი, აი ეს არის კაცობა. აი რითი მოგიყვეს. თამაშა მარტოა. შენ შემოგეულე. Thank you.
Guazo, go hakete, Guazo! Vidi se tu to go hakete! Drodze, drodze! Drodze! Guazo, male! Dai, stanno io! Vamos lá, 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 vamos lá